Saati. Programa Berneri Saati ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი მოგესალმებით. ძალიან საინტერესო კითხვა შემოვიდა დღეს სოციალურ ქსელებში. ვინმე თუ იცის რატომ იყიდება საქართველოსში ჩინური ნიორი, სომხური ძმარი, თურქული კეჩუპი და თურქული პამიდორიო. ეს ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ ჩვენ გამომდინარე ჩვენ ნიადაგობრივი თვისებები აგრობიომრავალფეროვნებიდან გამომდინარე. გამდინარი იქიდან რომ ჩვენ სელექციონერებს წლობის მანძილზე უამრავი ახალი და სასარგებლო ერთწლოვანი კულტურებია გამოყვანილი, ეს ერთწლოვანი კულტურები, რომელიც ჩვენ ბაღისთვის, ანუ მტილისთვის, როგორც ძველ ქართულად და სულხან საბა ორბელიანიც ასე მოიხსენებს, გვჭირდებოდა, დღეს გაქრა. იმიტომ რომ ძალიან დრო მოიტანა ეს, თუ ეს იმის ბრალია, რომ ჩვენი ბანკი, რომელიც ჩვენს იყო, რომელზეც ჩვენ საუბრობდით წლების მანძილზე, აღარ არსებობს და მისი გაახლება და შევსება და დაბრუნება საჭირო. აი ეს პრობლემა სულ მუდამ გვექნება, რომ უცხოით შემოტანილი იქნება და ერთიც რომ რას დავთესავთ, როგორი სათესლე მასალა შემოდის, როგორ უნდა მოвихმაროთ ჩვენი რთული, ძალიან საინტერესო, ლამაზი, რელიეფური პირობებიდან ნიადაგობრივი მრავალფეროვნებიდან გამომდინარე, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და ერთიც უკვე დაიწყო თებერვალი, გადის უკვე და დროა დავიწყოთ ბოსტნის მომზადება, სამტილი მასალის მომზადება და რაც ავარი ამისთვის გვჭირდება ჩვენ ერთწლოვანი კულტურები ხომ, ბაღისთვის, იმიტომ რომ ოჯახისთვისაც შერეულ და მცირე საკანმიდან უნაკვეთებში ოჯახისთვის აუცილებლად გვჭირდება. აგარაკებზე ზოგიერთმა გონიერმა აგარაკზეც დაიწყო ამის გაკეთება და ძალიან კარგია, მთელი მსოფლიო აკეთებს ამას მიმდინარეობა, რომ რაც შეიძლება ჩვენ თვითონ მოვიყვანოთ და ჩვენ თვითონ ვაწარმოოთ. ეს იაფიც დაგუჯდება, ეკოლოგიურად მეტი გარანტიები იქნება, მაგრამ არსებობს დიდი მეურნეობები, რომლებიც ფაქტიურად ეს არის მათი ბიზნეს საქმიანობა, დიდი ფართობები აქვთ სასათბურეც და ისეთი ღია გრუნტისთვის. ამიტომ დღეს ვისაუბრებთ იმაზე, რომ როგორ უნდა შევარჩიოთ თესლი იმისთვის, რომ რაზეც დამოკიდებულია მოსავლიანობა, რომ არ ვიზარალოთ და არ მოვაცდინოთ ყოველთ ნიადაგი, ხო? ჩვენ ხო აგებული ვართ ჩვენი სამომავლო ბიუჯეტი ამაზე. აი დღეს ამ თემაზე ვისაუბრებთ და მე ვიცი თქვენი დამოკიდებულება, სად გაქრა პამიდორი, სადაა კიტრი, სად არის ქართული ნიორი, სად არის ხახვი, რომელიც სიმართლე გითხრათ მართლა აღარ ვარ და ძალიან რძნელი შეშარჩევია, მაგარია გემონებით თვისებებითაც განსხვავდება, მე მგონი. არადა უამრავი სახეობები, მრავალი სახეობა იყო ამ ხახვის ნივრის, ქართული ნივრის, რომელიც დაინტერესდა უცხოეთი და აპირებს წაიღოს, მაგრამ გვაქვს ora satisle masal. დღეს აი ამ თემაზე ვისაუბრებთ. გაცემი სტუმრები არიან ქალბატონი ნატო კაკაბაძე, სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ერთწლოვანი კულტურების კვლევის დეპარტამენტის უფროსი და ბატონი ფრიდო სანაია, იგივე სამეცნიერო ცენტრის და დეპარტამენტის უფროსი სპეციალისტი. აუცილებლად დაგვირეკეთ 240-92-92-240-92-92. თქვენ ალბათ იცით, მინცაც შერეული მეურნეობა აქვს, რომ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სათესლე მასალას, ჩითილების გამოყვანის ტექნოლოგიას, იმასაც კი კულტურათა, აი კულტურების მონაცვლეობას ეძახიან, ხო, სპეციალისტები და ჰიბისმიერმა მებაღემ ბებომ, დიდმა ბებომ იცოდა სად რა უნდა დაეცესა რის ნაცვლად და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სხვა ჩვენს რა ადგილას, როგორია ინსოლაცია, როგორია ვენტილაცია, რომელი ხეა ირგვლი, ანუ მეგობარი მცენარეები, რომ აი ესეთი კარგი კომპლექსური ბაღი გამოგევიდეს. სხვა ჩვენს დიდი ფერმერული მეურნეობებიც, დიდი ფერმერები, დიდ ფართობს ვისაც აქ, მე მგონი უნდა გაითვალისწინონ, ხო? ბატონო, ეს არის გასათვალისწინებელი. ნამდვილად. დიახ, ბატონ ფრიდო, გისმენთ, აი დავიწყოთ, საიდან დავიწყოთ? სათესლე მასალი და თუ აი სათესლე მასალა და ჩითილების მომზადება ზეცად რაც. სანამ სათესლეზე გადავიდოდი და ჩითილებზე, ჯობია რომ
დავიწყოთ თესლით. მივესალმები ჩვენს მსმენელებს. ძალიან დროული არის ეს გადაცემა, მინდა ვთქვა. ნათქვამია, თებერვალი დადგალ, ხეში წყალი ჩადგალ და საჭირო არის უკვე დაწყებული უნდა იყოს ეს სამუშაოები, მაგრამ ვისაც ჯერ კიდევ არ დაუწყია, სანამ დრო არის, შეუძლია მოემზადოს და მოისმინოს ეს ჩვენ ჩევადარიგება, რასაც ახლა ვიტყვით. ანუ აუცილებლად კი ბატონო სათესლე მასალა, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ სათესლე მასალას, რა ნიადაგში მოათავსებ, ამიტომ ნიადაგის მომზადება არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. იქიდან გამომდინარე, უნდა იყოს მზრალი, ანუ დამუშავებული ნიადაგი უკვე ახლა მარაგი უნდა კონდეს და არახმათ. ბატონო სახნავფენა ხო ჩვენ ბოსნეულ კულტურებში პლანტაჟი ნამდვილად არ უჭირდება, იმიტომ რომ ბოსნეული კულტურების ფესტა სისტემა ის საღრმად არ ჩადის, როგორც მაგალითად ხეხილოვანი კულტურების და ასე შემდეგ. ამიტომ სახნავფენა 28-30 სანტიმეტრი სიღრმეზე უნდა იყოს დამუშავებული. შემდეგ მას კულტივაცია ჭირდება, განოყიერება ჭირდება. ორგანული სასუქი ყველაზე კარგი არის, მაგრამ აი დღეს კარგი მეონე კომპოსტაც გააკეთებდა. კარგი მეონე კომპოსტაც გააკეთებდა, რა თქმა უნდა. და სხვათა შორის აი წეღან ახსენეს იგივე ბაღები, იგივე რომლებიც აი ფოთლებს და იმ ნარჩენებს მართლა აგროვებს ხალხი და ცდილობს რომ ორგანულ სასუქზე განოყიერებით მოიყვანოს ესა თუ ის მეთემდეს ბოსნეული პროდუქცია. ეხლა თუ როგორ უნდა შევარჩიოს სათესლე მასალა, სულ რაღაც 2 წელი ხდება რაც სამსერკლევით ცენტრი არსებობს, რომლის ფუნქცია არის პირველადი მეთესლეობა, ანუ ეს არის ელიტა და რა არის ახლა ეს ელიტა? ეს არის უკვე გამრავლების ენერგიიდან, სუპერელიტული მცენარეებიდან გაშერჩეული, გამორჩეული, მიღებული სათესლე მასალა, რომელიც არის მაღალმოსავლიანი, არის მავნებელ დაბადებისადმი რეზისტენტული, ხასიათდება თვითონ თესლი აღმოცენების მაღალი პროცენტი აქვს, გავების ენერგია აქვს მაღალი და აი ესეთი სათესლე მასალა, რომლის მიღება ზუსტად სამისრო კვლევითი ცენტრის ფუნქცია და დღეს ჩვენ ერთოვანი კულტურების კვლევის დეპარტამენტი შემიძლია თქვა, რომ ემსახურება ზუსტად ამ საქმეს. ჩვენ დაწყებული გვაქვს სხვადასხვა კულტურების, ასე ვთქვათ, პირველადი მეთესლეობა. საქართველოს თითქმის ყველა ნიადაგურ კლიმატურ ზონაში, ღვთისწყალობით გვაქვს ისეთი ნიადაგურ კლიმატური ზონა ჩვენ, რომ ეს თავისუფლად შესაძლებელია ამის გაკეთება. მეცნიერული მიდგომაც არის, შერჩეულია კადრი კულტურების მიხედვით, სპეციალისტები, სელექციონერები, რომლებიც ამ თემას მუშაობენ და თალტანატო საცდელი მეურნეობები სადა აქვს სამეცნიერო ცენტრს? ჩვენ სამსოკლეო ცენტრს გვაქვს როგორც აღმოსავლეთ, ისე დასავლეთ საქართველოში, ყველა რეგიონში. ყველა რეგიონში ამ ეტაპზე 23 რეგიონში გვაქვს ეს და დაგვრჩული ეს ფართობები. დიახ, ჩვენ დათესილია მარცვლოვანი კულტურები, რა თქმა უნდა, საშემოდგომო ფორმები, საგაზაფხულო დაითესება აწი მარცვლოვნების და იგივე დათესილია ხახვინიური, წაღაროთ ახსენეთ თქვენ, სულ მალე დაითესება კარტოფილის კულტურა ახლა გაზაფხულზე და სხვადასხვა ბოსნეული, საჩითილი ბოსნეული კულტურები, რომელზეც თვითონ ბატონი ფრიდონი მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით. შეიძლება საჩითილი კულტურები პირდაპირ გრუნტში თესვითაც, მაგრამ როცა ჩითილი გამოყვავს, ეს უფრო არის გარანტი იმისა, რომ იქნება მაღალი მოსავალი, უფრო ხარისხიანი და უფრო ნაყოფიერი. აქედან გამომდინარე, ბატონ ფრიდონ, მე მაინტერესებს, აი რამდენი კულტურაა საჩითილად დაუშვათ? ძირითადად ბოსნეულ კულტურებში გამოირჩევა საჩითილი კულტურები, ეს არის კიტრი, პამიდორი, წიწაკა, ბადრიჯანი, მაგრამ ამას გარდა შეიძლება ასევე საჩითილი კულტურად მივიჩინოთ იგივე ბაღჩეული კულტურები, ეს არის ყაბაყი, იგივე საზამთრო, გოგრა, ნესვი. უკეთესია თუ ამას ამ კულტურების ჩითილებს გამოვიყვან და ისე გადავურგავ თღია გრუნტში. ამის უპირატესობა ის არის, რომ ფაქტიურად პატარა ფართობზე როცა გამოყავს ეს საჩითილი კულტურა, იქ ტემპერატურული რეჟიმი უფრო რეგულირებადია, უფრო კარგი პირობები ამისათვის, რომ ნორმალურს და განვითარებას მიაღწიოს თვითონ ამ კულტურებმა. Ну, дадга. Ай, ახლა ყველაზე კარგი თრო რომელი კულტურებისთვის? მე ვიცი რომ უნდა დავბეს წინასწარ და ახლა როგორ დავიწყოთ, ხო? სანამ ჩვენ დავიწყებთ
მუშაობა საჩითილო კულტურებზე და მათ მოვლა მოყვანაზე ჯერ ნიადაგი უნდა მომზადდეს აუცილებლად, იმიტომ რომ ნიადაგის დამწიფებას დაახლოებით 3-4 თვე ჭირდება. Ну, დასავლეთ საქართველოში უფრო ნაკლები დრო ჭირდება, იმიტომ რომ იქ ტენის უფრო მეტი რაოდენობა, მაგრამ აღმოსავლეთ რეგიონებში და მთიან ზონებში საერთოდ უკეთესია რომ დაახლოებით 3-4 თვით ადრე მოხდეს ნიადაგის მოხვნა. ყველაზე საუკეთესო მოხვნის სეზონი არის ადრე შემოდგომაზე ისეთ რეგიონებში, სადაც ტენის მცირე რაოდენობა. იმიტომ რომ როცა მოხვნა ჩვენ ადრე შემოდგომაზე, იქ მოსული თოვლი და ნალექები გროვდება, ამიტომ ფაქტურად ნიადაგი ინარჩუნებს ბუნებრივად, ესე იგი მოხვნას და მას მზრალ ხვნას ეძახიან და ეს კარგი, მაგრამ სადაც უკვე შესაძლებელია მოხვა. ეს გამოცდილება აქვს კარგი და ხეთში. ეს შესაძლებელია მოხვა თვითონ ამწეთოვანი სისტემით, ან ისე მიყარვით, ამ ადგილებში არ არის საჭირო მაინც და მაინც 5 და 6 თვით ადრე მოხვნა. ამ ადგილებში შეიძლება დაახლოებით 3 თვით ადრე მოიხნას, ეს საკმარისი იმისათვის, რომ დიადაგი მომწიფდეს და წარმატებით მერე გავაგრძელოთ შრომას საქმიანობა. რაც შეეხება ჩითილების მოხვნას, ბაღების გადაბარვა უკვე შეიძლება, ეხლა დაბარული რო იყოს, უკვე დაბარული რუსი აქამდე უნდა იყოს დაბარული. დასავლეთ საქართველოში შეიძლება ეხლაც დაიბაროს. უკეთესია იქაც იყოს დაბარული. უკეთესია, მაგრამ დაბალ ადგილებში, ნუ დაბალი ზონის ადგილებში უკვე ძალიან ადრე მოხვნა დაბარვა არ არის მიზან შეწონილი, იმიტომ რომ ზედმეტი ტონის ცენის მოსვლის შედეგად ნიადაგი იტკეპნება და ფაქტიურად აერაციის პროცესს ხელს უშლის. ამიტომ დასავლეთ საქართველოში თუ დააკვირდებით, გვიან ხდება საერთოდ დაბარვა მოხვნა. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რომ იქ ტენის რაოდენობა არის მაღალი. რაც შეეხება ჩითილების გამოყვანას, ანუ ჩითილების მიღებას. ყველა კულტურას აქვს თავისი სმენელია, უკვე გისმენთ? გისმენთ? ალო, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. თქვენ სტუმარს. აი თუ შეიძლება ნიადაგის მოვლა ახსენოთ მას სტუმარმა და აი მომავალში ბატონო ბარბარა თქვენ საფხვარი თუ მოიწევთ, მოგეხსენებათ რომ ყველაფერი ხერხემ ყველაფერს ხერხემალი ნიადაგია და ამის გამძლებრების ბიოაგრო ჯორჯის ხელმძღვანელობას ან თუ ვინმე და ბატონო დიდი სიამოვნებით. ბიო სასუქებზე და ამაზე თუ გესაუბრეთ. კი ბატონო, შეგეძლება და კი ბატონო, დღეს ჩვენი პროფესორ ბატონ რამაზ გახოგიძეს და ეხლა კიდევ რა მაინტერესებდა, აი თუ შეიძლება წვანე ხახთან დაკავშირებით, ამის კულტურასთან დაკავშირებით, თხოვთ თქვენ მას სტუმარმა გაქცეს პასუხი, რამდენის მოყვანა შეიძლება ნიადაგზე და რა რაოდენობით. მადლობთ. დიდი მადლობა, გისმენთ. მოდით წვანე ხახსაც მოგვიანებით, გავაგრძელოთ ამაზე, რომ აი როგორ კულტურათა მონაცვლეობაც ჩავთოთ. პასუხი ახსენა პირველ რიგში და ამაზე გავცე ჯერ პასუხი. ეს საქართველოში არის მრავალი ორგანული სასუქები. ეს ორგანული სასუქები არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფაქტურად პოლიტიკა, სოფლიო პოლიტიკა ძირითადად გამიზნული ეკითხე, რომ რა შეიძლება მინიმალურად გამოიყენოთ ქიმიური საშუალებები ბოსტნეული კულტურების თუ სხვა კულტურების მოვლა მოყვანისათვის. ეს კარგია, მნიშვნელოვანია. გარდა ამ ბიოაგრო სასუქების არსებობს, ვიცით რომ ორგანული სასუქი ეს არის ნაკელი. ну არის მოსაზრებები მეცნიერების სხვადასხვა რომ ფაქტურად ორგანული სასუქის გამოყენება არ არის რეკომენდებული, თითქოს და შეიცავს ბავნებელ დაავადებებს, იგივე სათურებში იქნება თუ ღია გრუნტში და დაყოფილია მოსაზრება საერთოდ დღეს როგორც საქართველოში ასე მსოფლიოში, მაგრამ ეს არ შეიძლება ესე მივიღოთ, იმიტომ რომ პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ რომ ეს ორგანული სასუქი ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტი იმისათვის რომ ნიადაგი გამამდიდროთ. ის შეიძლება სხვადასხვა მჟავები, სხვადასხვა ელემენტების რომელიც აუცილებელი ლებელი არის სცენარის და განვითარებისათვის. ამიტომ რომ არ დაუჯეროთ ისეთ სპეციალისტებს, რომლებიც გირჩევენ, რომ არ არის ორგანული სასუქი აუცილებელი რომ შევიტანოთ ნიადაგში. ნუ აქ მეორე პრობლემა ხომ არის? ეშინიათ იმისი, რომ მე მე მომავალს სასუქს მოყვება, მაგრამ ზოგს აქ მეორე ამბიცია. იგივე სარებელს, არაველები იგივე ის და მაგასთან ბრძოლაც და უკაცრავად არაველებიც ნიადაგის ხალიანობის მიმანიშნებელია, თმა გელრანევან ხარ ატო ყრით ამასო. ეს დადეთ და კომპოსტი გააკეთეთო. ბატონ მახახვირო ახსენა, ყველა კულტურისთვის იდეალურად უნდა იყოს ნიადაგი დამუშავებული, მაგრამ განსაკუთრებით ეს ხალხი, მწვანე ხალხი, რომელიც თესლით უნდა მოვიყვანოთ, იგივე კვიჩჭების დარგვით უნდა მოვიყვანოთ, სანამ აღმოცენდება, მანამდე სარეველა წამოასწრებს ხოლმე და ამიტომ იდეალური დამუშავებული უნდა იყოს ის, რამდენიც უნდა იმდენი შეუძლია მოიყვანოს უკვე ხალხი თესლის, თესვა შეიძლება რომ მწვანე ხალხი მიიღოს. და რაც შეეხება ამ ორგანულ სასუქს, ანუ ნაკელს, რასაც ჩვენ ვეძახით და ბევრმა იცის ეს რას არ მოადგენს, ეს აუცილებელი კომპონენტია ნიადაგისათვის. მით უმეტეს ისეთ ნიადაგებისათვის, სადაც ჰუმუსის დონე არის დაბალი.
იმიტომ რომ მარტო მინერალური სასუქები ჩვენ არ უნდა ვეცადოთ მაღალი მოსავლის მიღებას, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ ეს ორგანული სასუქი ნაკლებია, მცირეა, იმიტომ რომ ფერმები როგორც ასეთი არ არის ისე პასიურად საქართველოში, როგორც იყო ეს რამოდენიმე ათეული წლის წინ, და ამიტომ მომარჩენა მივაქციოთ ყურადღება, რომ ორგანული სასუქი შევიტანოთ რეგულარულად ყოველ წელს, თუ არა სამ 4 წელიწადში ერთხელ მაინც იყოს შედარებული. ეს აუჯობეს ეს ნიადაგის სტრუქტურას, მიშამცველობას და დამატებით კიდე მასთან ერთად უნდა შევიტანოთ ის მინერალური სასუქები, რაც არის საჭირო მცენარისათვის. რაც შეეხება თვითონ ორგანულ სასუქს, აქ ბიოაგროზე იყო გამახვილებული ყურადღება. გარდა ბიოაგროს არსებობს მრავალი ორგანული სასუქები, ხსნარის სახით იქნება თუ ყარი ნივთიერების სახით, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ მათი გამოყენება ჩვენ მოგხსენებს რაღაც მოსავალს და სხვა არაფერი არ უნდა გამოვიყენოთ. არ არის ასე მიღებული, იმიტომ რომ ნიადაგს პირველ რიგში უნდა გააკეთოს ნიადაგის ანალიზი, ვისაც ააკამეს საშუალება. Ну, არის ზვირიანი ფასიანი ნიადაგის ანალიზები, მაგრამ არის იაფასიანი ნიადაგის ანალიზები, სადაც ეს სიმენელი გველოდება დიდი ხანია უკაცრავად გისმენთ. გამარჯობა, გამარჯობა. და მოგესალმებით თქვენ სტუმრებს და აი რა მაინტერესებთ ახლა თქვენმა ესე სტუმრებმა უკეთესია ეს ამ სმენელები რო რეკამენდა სხვადასხვა იმასე რო დღეს ესე მივაქციოთ ყურადღება იმას საკითხებს რომლებიც უკვე გასაკეთებელი არის რამე თუ უკეთებელი თავდება და ეს სწორად არის შეთქვენ ჩითილების გამოყენზე რა მაინტერესებთ და ჩითილებთან აი თქვენ მაგალითად რო დასავლეთ საქართველოს მიგერებთ და გეუბნებთ რომ აი დასავლეთ საქართველოში უკვე თალეს მომარ მაისის თვეში ალბათ უკვე შეიძლება გრუნჩი უნდა იქნას გადატანილი პოზიტიური ჩიჩელები კერძოდ პამიდორი და ცეცაგა და რა მაინტერესა და ამასთან დაკავშირებით აი ამ პერიოდისათვის რამდენი ხდით ადრე უნდა დაეთესო ცეცაგა რომ მოასწრო გიბატონო გისმენთ მაგრამ რა შეიძლება დავიწყოთ პამიდრის კულტურით. Ну, სადღაც პამიდორი დათესვიდან აღმოჩნდა, ესე იგი, გადარგვამდე პერიოდი პამიდრის სადღაც 35-45 დღეა, ასე არის. ეს გააჩნია რაჯიშია, როგორ ამას აღნიშნო, მაგრამ დაახლოებით 35-45 დღეა. ხუთი ნამდვილი ფოთოლი უნდა ქონდეს. ფაქტურად პამიდორს. ბადრიჯანზე იგივე შეიძლება თქვა, მაგრამ კიტრის კულტურა შეიძლება უფრო გვიან დავთესოთ, რადგან კიტრს ამოსვლისთვის ჭირდება სადღაც 5-7 დღე ამოსვლა, მაგრამ გადარგვა შეიძლება მაგისი სადღაც 2 კვირის მერე ამოსვლიდან 2 კვირის მერე შეიძლება გადავურგოთ კიდრის კულტურა. მაგრამ ციცაკა ახსენა მსმენელმა ბანო ფრიდონ და ციცაკას უფრო მეტი ჭირდება დაახლოებით 2 თვემდე შეიძლება ითქვას. და კიდე უნდა ხაზი გაუსვა თვითონ ციცაკის კულტურას, რომ პამიდორთან განსხვავებით ციცაკა მოითხოვს უფრო მეტ მაღალ ტემპერატურას, ამიტომ ჯობია რომ 23-25 გრადუსი ტემპერატურა მაინც ხონდეს უნდა ციცაკას იმისათვის, რომ ნორმალურად განვითარდეს, იმიტომ რომ ციცაკა არის ესეთი კულტურა, თუ არ მივეცით მას ტემპერატურა 23-25 გრადუსი იგი აჩერებს აღმოსვლას და მისი აღმოცენება ძალიან ნელა მიმდინარეობს. ამიტომ ჯობია რომ ამ კულტურაზე ესე იგი უფრო მეტი მაღალი ტემპერატურა იყოს მიცემული, იგივე კვალსათბურში იქნება თუ სათბურში გამოყვანის პერიოდში. შეთილების გამოყვანა შეიძლება კვალსათბურებში იგივე ნიადაგის ნაზავის მომზადების შედეგად, ნუ ნაზავია შემოადგენლობა არის ნიადაგი, იგივე ნაკელი, იგივე ტორფი, ეს მიწა შერეული, ეს მომზადებული წინასწარ თუ მომზადებთ ამას. ამწვარი ნაკელი თავისთავად, მაგრამ ყველაზე საუკეთესო მეთოდი, რომელიც აღიარებულია დღეს სოფლიოში და საქართველოში, ეს არის თვითონ კასეტებში ჩითილების გამოყვანის მეთოდი. აი დღეს ეს კასეტები როგორ შეიძლება აი საჭიროება შეიძლება სადაც თესლები ყოფენ რეგიონებში და თბილისში ეს კასეტები იყიდება, შეიძლება ყველგან არ იყიდება, მაგრამ სადაც შხამქიმიკატები, სათესლე მასალა იყიდება, იქ ეს კასეტები არსებობს. მაგრამ მიუთითეთ ბატონო თვითონ რომ რომელი კასეტა ყველაზე რეკომენდებია? კასეტა არის სხვადასხვა ზომის, სხვადასხვა რაოდენობის, ნუ მთლიანი ფართო კასეტის არის თითქმის ერთნაირი, მაგრამ თვითონ რაოდენობა ჩითილების განლაგებისთვის იქ სხვადასხვა შეიძლება 45 იყოს, შეიძლება 90 იყოს, დაახლოებით 100 მეტი იყოს რაოდენობა თვითონ კასეტებში. სიღმე ну помидорს არ ჭირდება ძალიან ესე იგი ხმა კასეტა, მაგრამ კიტრისთვის სასურველია ცოტა უფრო ხმა კასეტები იყოს. გოგროვანებიდან განსაკუთრებით საზამთრო გოგრა ნესვისთვის საჭირო არის უფრო დიდი ფორმის და დიდი დიამეტრის მქონე ესე იგი კასეტა, სადაც განთავსდება, იმიტომ რომ მისი ფესვა სისტემა მოითხოვს უფრო დიდ არეალს. იცით რა, ეს ერთია, მაგრამ აი მოდით სათესლე მასალაზე შევჩერდეთ. ძალიან ბევრია გავწნათობა, ნუ ფრიდონ, ბევრია შემოთავაზება, ბაზარი ბევრია. როგორ შევარჩიოთ ეს? ეს ხო ჩვენს რუსულ სოციალურ საიტებზე, სამეცნიერო საიტებზე
გვეუბნები რომ აი შემოვიდა ეს ახალი, ეს ამ რეგიონისთვის, ასეთი ნიადაგისთვის, ასეთი კლიმატური პირობებისთვის არის კარგი. დღეს ჩვენი ბაზარი რას გვთავაზობს და რას უნდა მიაქციოს მომხმარებელმა ყურადღება. მომხმარებელ მე ვეთანხმები მომხმარებლის დიდი ნაწილი, ვისაც შერეული მეურნეობა აქვს, საკარმი და მონაკვეთი, ვისაც იმას ჭირდება ის ნაცნობი კულტურები, რომელიც იყო და რომელიც მართლა გემოვნებით თვისებებით ხასიათდებოდა და შემცველობით გამოიჩნეოდა. მოდით სმენელი შემოვიყვანო და აი ეს ერთწლიანი კულტურების სათესლე მასალაზები რას თავაზობს ბაზარზე და როგორ გავერკვე ამაში ყველაფერში. გისმენთ? გისმენთ? ალბათონ ბატონო, ერთი შეკითხვები ვერ მოასწრებ და მაინტერესებს თესლებთან დაკავშირებით. ბატონო, აი მაგალითად ადიგენის თესლი, ბოსტნეულისა და კარტოფის დასავლეთ საქართველოს თუ გამოდგება, სანდო ოჯახში მაქვს შეძენილი სპეციალურად მომთანაი კაცმა და ვენდობი მას და აი თუ გამოდგება თესლიშები დასავლეთ საქართველოს. აი საინტერესო კითხვა გააჩნია. ეს რაჯიში არის პამიდორის საერთოდ? არა, კარტოფილის. კარტოფილის, ხო, გააჩნია რომ მელიჯიში ეჭობა მესხეთიდან ჩამოიტანა და ივარგებს ის. ეხლა საერთოდ კარტოფილზე მინდა ბატონს უთხრა, რომ ძირითადად ზონა სადაც არის, ეს არის მაღალმთიანი რეგიონები, კარტოფილი ყველაზე საუკეთესოდ მოდის იქ. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ზონა არ იყო დავშოთ კახეთი და სხვა სხვა რეგიონები გასულს გავიტანეთ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ გვაინტერესებს და თუ რომელი ჯიში დაუშვათ, გამოავლენ და ის თავის მაქსიმალურს, იგივე მოსავლიანები მანებელ დაავადების მიმართ მედეგობით, იგივე სხვადასხვა თვისებებით და აქედან გამომდინარე ჩვენ შევარჩევთ ყველა რეგიონისთვის ყველა კულტურა გვექნება სამომავლოდ. ეხლა ამ ეტაპზე ჩვენ ახლა მაინცამაინც ვერ ვიტყვით, მაგრამ აი მაღალმთიანი რეგიონისთვის ძალიან ბევრი ჯიშებია. კი ბატონო, იგივე ჩვენ რეგისტრირებული ისა ჯიშები შეიძლება იმან სამეგრელოს რეგიონში ტენიანი ზონა რაღაცა მოგწეს. შეიძლება, ხო? დადებითი შედეგი, ხო, რომელი ჯიშია საინტერესოა თუ განგვიმარტავს ეს სვენელი, მაინც მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენ ახალქალაქის ბაზის რეგიონში ბაზა გვაქვს, ჩვენი სამსერკლევითი ცენტრის ბაზა ვაჩიანი, სადაც უშუალოდ კარტოფილის მიმართულებით მიმდინარეობს მუშაობა და იგი კი ბატონო, სათესლე კარტოფილის მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ ინვიტრო ლაბორატორია გვაქვს, სადაც ინვიტრო კარტოფილს ღებულობთ ტუბერს და ის შემდეგ უვირუსოა და მიგვაქ მაღალმთიან რეგიონში და იქ აწარმოებთ მეთესლეობას. ასე თუ ისე დღევანდელ დღეს შეიძლება თქვათ, რომ ეს კარტოფილის მეთესლეობა დახვეწილია და ნამდვილად მიმდინარეობს, როგორც წესი და რიგია, ის ასევე იქნება სხვა კულტურების და ძალიან მაინტერესებს რომელი ჯიში შეიძინეთ ბატონო, იქნებ განგვიმარტოთ. იქნებ განგვირეკოთ ხელახლა. ბატონბრიდო, საერთოდ მისაღებია სამეგრელოს რეგიონისთვის კარტოფილი იყო ყოველთვის? ჩვენ ბებიას და ბაბუას რომ მოყავთ მეტი ორი, ხო, მოყავდათ, კი, კარტოფილი, მაგრამ საადრეო თუ ეს უბრალოდ ისე ოჯახისთვის რაღაცა, საადრეო სხვათაშორის საადრეო კარტოფილი მოყავდათ? ხო, საქართველოს ბევრი მოყავდა. არ არის სამეგრელო დასავლეთ საქართველოს კარტოფილის ზონა როგორც ასეთი, მაგრამ პირადი მოხმარებისთვის, ოჯახისთვის და შეიძლება კიდევ დამატებით დასაყიდადაც საწარმოს, ასე რომ ამაზე შეზღუდვა არ არის. თუ სათბური ექნება, პრობლემა არ არის, ასე რომ სხვა შე სასათბური მეურნეობაზე მომავალ წელს მომავალ გადაცემას გავაკეთოთ. სასათბური უკვე დაიწყო გასაფხულის სასათბური კულტურების მომზადების სეზონი. გისმენთ, მსმენელია, გისმენთ? გამარჯობა. აი უმჯობესია თქვენ ვითხრათ, რომ საჩევიძინოთ ჩვენი ქართული მამა პარტიზეული თესლი, თორე ის ნიორი რომელსაც ისა იმ რაქვია ვირწმუნებს, ეს ჩემთან არის, ჩემი ქართულია, შემოტანილი თეთს როითესება და აქ მოდის, გონია რომ ეს არის ჩვენი. ამ დროს არც ის ფარდა ნიორი, არც ქვები იყიდება პამიდრის მაგვირა და ყველაფერი არის მართალი მზანდებით. აი ახლა ვისაუბრებ, ძალიან გთხოვდა. კიდე ალბათ თქვენ საქმის კურსში ხართ, რომ ჩვენი მიწას რო ჭრიან და გააქვთ მანქანები, თუ ხართ ამაში? არ არის ქალბატონო, ეს ხომუსოვან ფენას რო ჭრიდან, ასეთ შემთხვევა მე ვეძებე. ხო, არა, სად არის? კახეთში არის ჩემ პარკო, როგორ არის? ქალბატონო, არ არის, არა, მართლა. ამიტომ რო იცით, ეს გახმაურდეს და იდა ჩვენ განგაში ზარები უნდა იმას. უკაცრავად იცით რა, მე მართლა ძალიან დიდი დანაშაული, იმიტომ რომ ხუმუსის 1 მმ რო წარმოიქმნას, ამაც 25-30 წელი ჭირდება, თუ ამას აკეთებ
ხარ ეს ძალიან დიდი დანაშაულია მე არ მგონია ეს კეთდებოდეს შეიძლება იქ საფარი ანუ მდელო იჭრებოდეს რაღაც ხალიჩადუნდათ გამოიყენონ ან რაღაც მაგრამ არ ვიცი იცით მე ვეძებე ქავატონო ნატო მე დიდი ხანი ეს ვეძებ ძალიან თხოვთ მე მოგცემ ჩემ ტელეფონის ნომერს და იქნებ მომცეთ კონკრეტულად თქვენ თუ გაქვთ სადმე დაფიქსირებული ეს დიდი სიამლებით ჩამოვალ და გავარკვევ და ეს არის 2 40 91 72 დამირეკეთ და 2 40 91 71 დამირეკეთ უსათოოდ და მომაწოდეთ თქვენ ინფორმაცია ნუ რომელად გასაკეთებია კი აუცილებლად თქვენ გინდოდა მამა ბრიდონა ამას და შეიძლება ჯიშებზე იყო გამახვილებული ყურადღება ეს ცნობილი კითხვა და კარგი ეს კითხვა რომ არსებობს საქართველოს ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი ნებისმიერი მომხმარებელი ეს ისმება ხოლმე შეკითხვა რომ ეს ადვიშოთ ქართული ჯიშის ეს ბოსნეული კულტურის სათესლე მასალები და შემოტანილი ამაზე საუბრობთ ძალიან საშიშროება თითქოს და რომ შემოტანილი ჯიშებზე თუ გინდა ჰიბრიდებზე რომ აი რატომ შემოდის და არ გვინდა ეს უცხოური ჰიბრიდი უნდა იმიტომ რომ მაღალმოსავლიანია და მოდი აი ესე შევთანხმდეთ ჩვენ რომ არც უნდა შეგვეშინდეს ჩვენ რაღაც შემოტანილი ჯიშების დათვისება მაგრამ არც ჩვენი ჯიშები უნდა დავკარგოთ იმიტომ რომ შევინიშნოთ იგივე პამიდრის ჯიშები რასაც ჩვენ ვიძახეთ რომ ის ჭოპორტულაო ის თავის დროზე იყო შემოტანილი სხვა ქვეყნიდან ხო ესე იგი ის არ იყო საქართველოს ისე არის ენდემური არც ბადრიჯანი არც კატოფილი ფაქტიურად უბრალოდ ეს არის რომ ეს კარგი ჯიში აღმოჩნდა ჩვენ ნიადაგურ პირობებისთვის საუკეთესო გემური თვისებები აქვს და ამიტომ მოსახლეობა ამ ჯიშებს ეძებს და ზოგს ზოგმა შეინარჩუნა კიდევ რაღაც დონეზე ეს ჯიშები ასე რომ შემოტანა კარგია, ოღონდ გავსინჯოთ, გავარკვიოთ, როგორია, რა გემოთვისებები აქვს და ამის მერე მეცნიერები როცა რაღაც დასმას დავდებ ჩვენ ამის მერე ეს ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას, იგივე სპეციალისტებს. კითხვა რომ დაისვა, იმან როგორ გასინჯოს, როგორ შეამოწმოს, როგორი მასკას, ხო ვერ შეამოწმოს. სამეცნიერო კვლევის ცენტრი, მე უშუალოდ მუშაობ რვა კულტურაზე, ეს არის ბოსნეული და ბაღჩეული კულტურების, გვაქვს ასეულობით ჯიშები და ჰიბრიდები, როგორც შემოტანილი, ასევე ადგილობრივი და ამ საგენზე ჩვენ მუშაობთ იგივე მოსავლიანობას ვაფასებთ, იგივე გემურთვისებებს ვაფასებთ ამ კულტურების და ამ ახლო მომავალში კი ინფორმაცია დაიდება ეს ინფორმაცია გაეგზავნება იგივე რაიონულ საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრებს, რომელიც არის სოფლის მეურნეობაში, სადაც სოფლის მეურნეობის სპეციალისტები მუშაობენ და მე მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად ვისაც კი რაღაც საქმის გაკეთება უნდა, ბოსნეული და ბაღჩეული კულტურების მოვლა ჭირდებათ, უნდა იქონიოთ კავშირი სპეციალისტებთან. დღეს კარგია რომ აქ საუბრობ, შეიძლება რაღაც რჩევები მოგცეთ, მაგრამ ეს არ არის თავი, თავი არის ის, რომ სპეციალისტებთან უნდა გქონდეთ რაიონებში კავშირი, იმიტომ რომ ისინი გაგარკვევენ იგივე ჯიშებზე რა, როგორი ჯიში, იმიტომ ჩვენგან გასული ინფორმაციას ისინი მიიღებენ და ამ რჩევის საფუძველზე თქვენ შეგიძლია წარმატებას მიაღწიოთ. ასე რომ შემოტანილ ჯიშებს ჩვენ არ უნდა შეუშინდეთ, თავი არ იყოს გენმოდიფიცირებული და რაც შეეხება მის ხარისხსა და მის მოსავლიანობაზე ფაქტიურად ჩვენი ცენტრი მუშაობს და ამ ინფორმაციას მოგაზრდიან თვითონ სპეციალისტები ადგილებს. დავამატებდი რომ ანუ შემოტანილი ჯიშები, შემოტანილი ჯიშები, ანუ ეს თესლები, ხო? აუცილებელია ეს თესლი იყოს სერტიფიცირებული და მას მოყვებოდეს დოკუმენტაცია, სადაც არის აღნიშნული ზუსტად რა წარმომავლობის არის ეს თესლი, რა მოსავლიანობა აქვს, როგორია მისი აღმოცენების უნარი, როგორ აი ეს ყველაფერი უნდა კონდეს დოკუმენტი და იმის მიხედვით მაგრამ ასე თქვა პასპორტი ხო უნდა კონდეს არა აუცილებლად სად არის და რა მნიშვნელობა მითითებულია იმაზე ბატონო ბარბარე რო შემოაგდეს თესლი იმათ ეს დოკუმენტაცია აუცილებლად უნდა ვალდებულები არიან მოითხოვონ მაგრამ მინდა გითხრათ რომ დღეს მართლა რა ვიცი რა შემოდის რა გადის ცოტა კონტროლი ამიტომ აი ჩვენ რაც ბატონო ფრიდონმა ილაპარაკა ჩვენ რას ვაკეთებთ, ანუ ჩვენ აი სანამ მივიღებთ ზუსტად ეს ელიტური თესლი, რასაც იყო საუბარი, მანამდე უნდა გავიაროთ ეტაპები. ეს რა ეტაპებია? ანუ უნდა გქონდეს საკოლექციო სანერგე, სადაც მოქცეული იქნება ყველაფერი ერთად. იმ საკოლექციოდან ისიც რაც შემოტანილია ბაზარზე, ამას ქვია შეგუების და საკოლექციოდან. ადაპტაციო პერიოდი? კი, მაგრამ უნდა გაიაროს ეს საფეხურები საკოლექციო სანერგიდან. ყველა რეგიონში ხო თქვენ საკოლექციო? ჩვენ შევარჩევთ გამორჩევი
ვისანერგე იქნება. ანუ იმ კოლექციიდან ყველა კი არ მოგწონს, არამედ მოგწონს დაუშვათ 5-10 რაღაც ტიპური ფორმა. ეს იქნება ზუსტად ის გამორჩევის ანერგე. გამორჩევის ანერგედან ჩვენ უნდა შევარჩიოთ ის ესე იგი სუპერ ელიტური მცენარეები, ანუ რომლიდანაც გეგმავთ რომ მიიღოთ ელიტური თესლი. ანუ კოლექცია, გამრავის გამორჩევის ანერგე, გამრავლების ანერგე, გამრავლების ანერგიდან კიდე უკვე ელიტური თესლის მიღების ანერგე. და აი ეს საფეხურები უნდა იყოს გავლილი. ელიტური თესლი ეს უკვე არის ყველაზე საუკეთესო თესლი. იმ რეგიონს და იმ რომელიც მოერგება იმ რეგიონს, საიდანაც ეს ელიტური ცენტრი გამოყავთ, ხო, თქვენ საცდელი ნაკვეთებ ხო? ყველა რეგიონისთვის, ყველა რეგიონისთვის. და სად შეიძლება რომ შეიძლება ჩვენ გავაკეთებთ ამას, მაგრამ ჩვენ გვაქვს პირველადი მეთესლეობის მეცნიერებმა უნდა გააკეთონ პირველადი მეთესლეობა, მაგრამ რასაც ქვია თესლის საწარმო მიმართულების წარმოება, ეს ჩვენი ფუნქცია არ არის. დღესდღეობით არსებობს მარცვლეულის ლოჯისტიკის კომპანია, რომელიც უშუალოდ აკეთებს ამ მარცვლეულს და ანალოგიურად იქნება ბოსნეულ კულტურებში, ისევ ტექნიკურ კულტურებში, კარტოფილში და ასე შემდეგ, რომელსაც ექნება უფლება, რომ გააკეთოს ეს ჩვენი პირველადი მეთესლეობას მის საწარმო მოსახე და იქ უკვე შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულს დაბერები რაღაცა თავტონატომას. აი ხო ხო გეუნებით ახლა წელს და რაღაც ნაწილი ნაწილობრივ დახოცილი გვაქვს, მაგრამ აი მომალი ისი სახება. ჩვენ თავისუფლად გვექნებათ თავტონა ბარბარე, გვექნება ჩვენ უკვე პირველადი მეთესლეობისთვის საჭირო ამ ეტაპზე ეთქვით სამეცნიერო რა არის ცენტრში, რა არის უკვე ასე ვთქვათ გამოცდილი და რაიონებული კარტოფილი თავისუფლად შეგვიძლია ხო არის ხორბლის კულტურა, სიმინდი და ბოსნეული. რა შეეხება ბოსნეულ კულტურებს, ბოსნეულ კულტურებთან მუშაობა უფრო რთულია და შრომატევადია. თავისთავად, იმიტომ რომ ბოსნეული კულტურა ადვილად გადაჯიშებადი კულტურებია ფაქტურად. ჯვარდემტორები არიან ძირითადად და ამიტომ ამაზე ჩვენ მუშაობთ. იგივე ადგილობრივ ჯიშებზე, რასაც თვითონ მოსახლეობა ითხოვს და ეძებს ფაქტურად, ამას დრო ჭირდება. ჩვენ 2014-ში დავიწყეთ 2014 წელს მუშაობა. ნუ ძირითადად სამუშაო წელი იყო 2015 წელი, შარშან ფაქტურად სადღაც 2 წელი მაქსიმუმ ჭირდება იმისათვის, რომ დახვეწილია სათესლე მასალები. ჩვენ გადავწეთ უკვე იმ ლოჯისტიკურ კომპანიას, რომელიც მე სათესლე წარმოებას განავითარებს, იმიტომ რომ ჩვენ უშუალოდ პირადად არ აგვა გაყიდვის უფლება სათესლე მასალის, ეს არ შედის ჩვენ მოვალეობაში. სამწუხაროდ ჩვენ მოვალეობაში შედის, რომ ფაქტურად ეს მოვიციოთ, დავხვეწოთ, დავხვეწოთ და მე გადავწეთ ეს იმ კომპანიას, რომელიც უშუალოდ სათესლე მასალის წარმოებით იქნება დაკავებული. აი ეს ერთლიანი ერთწლოვანი კულტურების ლოჯისტიკის ცენტრი არსებობს, როგორც ვიცით, ჩვენ სექტან არის ეს გუგუნიშვილი ჩვენი. ბატონო გიორგი იყო ჩვენი სექონდებარება, დიახ და ერთად მუშაობთ, ასე ვთქვათ. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ აი მოთხოვნა არის ძალიან დიდი, ხო ხედავთ. აი მე მაგალითად თქვენ გაბატონოთ ჩემი გადაცემის ხშირი სტომარი ხართ ხოლმე და იცით ალბათ როგორი ზარები შემოდიოდა, სად არის ის ყველაფერი, როგორ დავაბრუნოთ. აი ჩვენ გაბატონო ბარბარე, კარდაკარ ვიარეთ, არც საქართველოს ყველა რეგიონი, დიდი მადლობა მინდა ჩვენ სამეცნიერო კვლევით ცენტრის ხელმძღვანელობას გადაუხადო ამასთან დაკავშირებით, რომ დააფინანსა თითოეული ჩვენი მეცნიერი, რომ აი მეცნიერი რატომ ახლა ნებისმიერ შეიძლება თქვენ შეგეძლო წავძანდეთ, მაგრამ მეცნიერმა იცის ის როგორი თვისებებით, თუნდაც თესლს რო შეხედავს, იმიხვდება იმით, რომ აი ناقოფი რომ წარნახოს კი რეალურად არის თუ არა, ამიტომ არის მეცნიერული. არა, მე ახლა ეს თქვი ის ზოგმა მეცნიერმა თესლით შეუძლია, მაგალითად პამიდორის თესლო და ნამდვილად იტყოს, რომ ეს ნამდვილად ეს არის, იმიტომ რომ იმდენად აქვს ეს შესწავლილი და იმდენად ის. ამიტომ არის მეცნიერული მიდგომა აუცილებლად საჭირო, რომ იგივე მოძიების დროს ჩვენ მოვიძიეთ მუხრანული კიტრი. არსებობს კიდე? აი ხა ფიქრობთ კიდევ რომ წელსაც იგივე სათბურის პირობებში და იგივე ღია გრუნტში კიდე მოვიყანოთ და სმენელია მკაცრავად გისმენთ. ჰალო? დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. ახლა რა მინდა გითხრათ? ამ შემოტანილ თესლებზე პომიდორს ვიყიდილი დავთესავდი არ მოდიოდა, კიტრს ვიყიდილი დავთესავდი არ მოდიოდა. იმიტომ რომ ეს იყო ჰიბრიდული თესლი ბატონო და ერთი წუთი გითხრათ. მე გავიფიქრე მე როგორც мама პაპურად იღებდნენ სათესლეს პომიდორსა და კიტრსაც, მე წავდა კიდე ისე გავაკეთე. როგორც ეს ნაკიდი თესლი, როგორც პომიდორი,
ასევე კიტრის თესლი ჩავყარე წყალში, არც ერთია ჩაიძირა. ეს იმას ნიშნავდა, რომ არ იყო. არ იყო, დიახ. უხარისხო თესლი იყო. ხო, უხარისხო. რამდენჯერმე რა, თითქმის 3 წელია ესე წვალობდი, ვიყიდიდი, დავწესავდი, არ მომდიოდა. და მე ჩავატარე ცდა და დავასკვნე, რომ ესე ეს არის შემოვი, იმიტომ რომ ძველად ის მე რო უყურებდი, ჩემი წინაპრები თესლს იღებდნენ. წყალში რომელიც ჩაიძირებოდა, ესე იგი ის თესლი იყო უკეთესი, რომელიც მაგალითად დღემდე რჩება ეს. და იმასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თესლი. ყველა ნაყოფიდან არ შეიძლება, პომიდორის ყველა ნაყოფიდან, იგივე კიტრის ყველა ნაყოფიდან, არც ბაღჩის. ამას აქვს თავისი ტექნოლოგია და პომიდორის თესლი უნდა იყოს ძირიდან გამომული. არა, არა ხართ. ანუ პომიდორში მეორე, მესამე, მეოთხე საყვავილე მტევნიდან თესლედ უნდა აიღო, მაგრამ ყველა ნაყოფი არ არის. აუცილებლად ის უნდა იყოს სტანდარტული, ის ფერი, ზომა, ვიზუალი, ყველაფერს მნიშვნელობა აქვს. მაგალითად, აი გოგრის შემთხვევაში, პირველს რო გამონასკოს, იქიდან უნდა აიღოს ათესლე. აი კი, აი პირველი ყვავილი რო გამოიტანა გოგრაში, იმიტომ რომ აი მაქსიმალურად არის უკვე იქ და ის უნარია. და ამას აკეთებს ზუსტად მეცნიერება. ამიტომ თქვენი თანამშრომლობა მეცნიერებთან ორივესთვის ურთიერთ ნაყოფიერი იქნება და ისე არ მოხდება როგორც აი ბჟიტი თესლები შეგიძენიათ და გადაყარეთ. იგივე აი წყალშიო ზეტივტივებ და საერთოდ როცა თესლს ვამზადებთ, ამას თავის მაგალითად პამიდორის შემთხვევაში, ხო, ჯერ უნდა მომწიფებულიდან ავიღოთ ეს პამიდორის თესლი, ხო, ძალიან მწიფე უნდა იყოს. მერე ეს მომწიფებული სათესლე მასალა რაც გამოვაცალეთ, რაღაც 4-5 დღის განმავლობაში უნდა მოვათავსოთ ჭურჭელში. ის დადუღება ქვია ამ პროცესს. 4-5 დღის შემდეგ ჩავჭყლიტოთ უნდა, მე გამდინარე წყალში კარგად გავრეცხოთ და აი ეს ბჟიტები რაც არის ზუსტად, ესენი წყალს გადაყვება და რაც კარგია ის ჩაიძირება და ის მე უნდა გაშრეს პამიდორმა დაახლოებით 8% უნდა იყოს ტენიანობა პამიდორის თესლში და ეს უკვე უნდა მე შევინახოთ და მოვამზადოთ მომავალში გასამრავლებლად. აი ესე დამზადებული თესლი ნამდვილად არ იქნება ისეთი, როგორც წეღან თქვენ ბრძანეთ. ამიტომ მეცერული მიდგომა აქვს. კიტრის საცხოვრის მიმართოს შემოცასე სადედე კიტრი დიდი, წიფე გაყვითლებული. ხო, სადედე კიტრი, სადედე კიტრი, აი ერთი კიტრის ნაყოფიდან 350 ცალი თესლი შეიძლება მიმართოს. იმ 350-დან შეიძლება ყველა არ გამოგადგეს, მაგრამ 200 მაინც ხო დარჩება, არა? მაგრამ გააჩნია ალბათ, რომ თუ ჰიბრიდია, ეს რამდენი უნდა დააკვირდე, როცა იგი მეორე თაობის ჰიბრიდია და რამდენ წელს შეიძლება. აი ესა თესლი, იმიტომ უნდა ქონდეს კარგი, რომ შენი როცა გაქვს, იაფიქი ჭდება. მეტი რეგულირების შანსი გაქვს შენს, რომ იაფი დაგიჭდეს და ხარისხიანი. ამიტომა ეს მეთესლეობა საჭირო, რომ ხელახლა დადგეს ფეხზე. აი პრობლემა რატო არის ეს სათესლე მასალა, რომ არ აქვს მოსახლეობას და რატო არის ეს განსაკუთრებით მებოსტნობაში? ეს იმის შედეგია რაც მოხდა რამოდენიმე წლის წინ, რომ ფაქტურად კვლევით ინსტიტუტები, რომელიც არსებობდა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ესენი დაიშალა, დაინგრა ფაქტურად. იგივე ჭიშტა გამოსდის ქსელები 2014 წელს, ისევე შეკოწის და ეს ინსტიტუტები ერთ ცენტრში, თუმცა ცოტა ხალხი მუშაობს შედარებით იმ ინსტიტუტების, რომ შევადაროთ რაც იყო, მაგრამ მაინც დაიწყო ეს მუშაობა ამაზე და ფაქტურად ჩვენ ვართ ეს ორგანიზაცია, რომელმაც ამაზე უნდა დაიწყოს, დაწყებული აქვს და მომავალშიც გააგრძელოს მუშაობა სერიოზული, რომ სათესლე მასალა კონდეს მსოფლიოს მეურნეობის მოსახლეობას. და რაც შეეხება თესლის აღებასთან დაკავშირებით, მასუხემ თქვა, შეკითხვა რომ დაგვისვა, რომ თესლი ვიღებდიო მე ფაქტურად. ესე იგი სათესლე მასალა როცა გააკ ნაყიდი ჰიბრიდული სათესლე მასალა, იქიდან სათესლე მასალა არ უნდა აიღო, არ შეიძლება, იმიტომ რომ იმას სხვადასხვა მშობლები ყავს, ითიშებიან მომავალში და რისკია იმისა, შეიძლება 50%-ზე მეტი რისკი იყოს, რომ ფაქტურად არ მოქცეს მოსავალი. თუმცა შეიძლება მოქცეს მოსავალი, მაგრამ ძალიან ჭრელი მოსავალი იქნება. თუმცა არის დღესდღეობით ფერმერები და მესათფურებიც, რომ იგივე შემოტანილი ჰიბრიდები, რომელსაც თესავდნენ პირველ წელს, იღებენ ფაქტურად იმ
ამასთან, სათესლე მასალას თესავენ, იმიტომ რომ ეკონომიურად გამოვიდნენ, რომ ცოტა ნაკლები დახარჯონ ამ სათესლე მასალაში. რაღაც მოსავალს ღებულობენ, და ისე არ უნდა ვთქვათ, რომ არ კი შეიძლება მიიღონ მოსავალმა, თვითონაც აღიარებენ, რომ ფაქტურად ის მოსავალი არ არის, რაც იმ პირველმა თაობამ გიბრიდულმა თესლა მოუქცა, მაგრამ ამასაც მიმართავენ. ამას იმიტომ ვიძახით, რომ აქ მნიშვნელობა აქვს რა, მშობლები ყავს იმ გიბრიდულ სათესლე მასალაში. ეს უნდა ეწერო საოცრებლად. ფაქტურად ეს შემონტანი არ იძლევა იმის რეკომენდაციას, რომ მომავლისთვის ის სათესლე დაიღო იქიდან. ამიტომ რისკზე წასვლას მე არ ურჩევდი მოსახლეობას, არამედ იყიდოს ის სათესლე სერტიფიცირებული მასალა, რომელიც შემოტანილია. ხო, ეს არის უბედური, რომ ვერ შეულოვნ იმ სერტიფიცირებულ მასალას. არ არის, აი ესა პრობლემა არ არის, თითქმის არსად არა. სხვათა შორის თურქეთში გამოფენაზე ქალთანატო მეგონი თქვენც უნდა წამოსულიყავით, გავიტანა წამოხეთ, მე როცა ნახე იქ მითითებულია მე რამდენი თაობა ორგანულით მითითებულია, სერტიფიკატი დიდი ასოებით აწერია. რა არის, რომელი თაობა, რამდენი წელიწად სიძლება მოსავალს, ეს უნდა იყოს და ეს რადიომსმენელმა უნდა იცოს. ყველანაირი ჩითილის და თესლის ყიდვა არ შეიძლება არაფრით. სამისერ კლევის ცენტრი არსებობს სამსახური სერტიფიცირების, სათესლე და სარგავი მასალების სერტიფიცირების სამსახური, რომელიც აქტიურად არის ჩართული ამ იმაში და ნელ-ნელა, ეხლა ერთ ბაშად ყველაფრის სერტიფიცირება არა, მაგრამ ნელ-ნელა ყველაფრის სერტიფიცირება არის გათვალისწინებული. ლაბორატორია გოგემხელა, ეხლა ჩაბარდა ზუსტად ეს ჩვენი სერტიფიცირების ლაბორატორია და იქ ყველაფერი იქნება იმ დონეზე, რომ არავინ არ შეცდება სამომავლოდ და მას რეალურად იყიდის იმ თესლს, რაც ჭირდება და როგორიც უნდა იყოს. გავდანატო, აი ეს ბანკი, რომელიც გატანილია თესლის ბანკი, ჩვენ ამის დაბრუნებაზე ვსაუბრობთ, რა არის ამასთან დაკავშირებული? ჩვენ სამისერ კლევის ცენტრი უშუალოდ თესლოვანი კულტურების კვლევის დეპარტამენტის დაქვემდებარებაში იქნება ეს თესლის ბანკი. ფაქტიურად ორი ოთახმაცი ვარი ჩვენ გვაქვს ცელგნის ბაზაზე, რომელიც აღსაჭურვია ქალბატონო ბარბარე, აღსაჭურვია, ანუ იგივე ექსტელაშები ახასაკეთებელი, იგივე შესანახი კონტეინერებია და 1000 რაღაც წვრილმანი, რომელიც იგეგმება ახლა 2016 წელს, ეს ყველაფერი აღიჭურვება, იმიტომ რომ ჩვენ მართლა მუშაობთ არა მარტო ბოსტნეული ბაღჩეული კულტურების, არამედ იგივე ტექნიკური კულტურების, იგივე პარკოსნების, იგივე რავის უამრავ კეთოცინზე და აი სათესლე მასალა უნდა იქნეს შენახული სათანადოდ. გასაგებია კი ბატონო, მიიღე ლიტური თესლი, ეს გაგიზგეთ, იმას თუ სათანადო პირობები არ შეუქმენი, შენახვისთვის ხო, აქედან გამომდინარე ეს ჩვენ სამისერო კლევის ცენტრს ექნება 2015 წელს დაგეგმილია ამის აღჭურვა და მაგრამ რაც არსებობდა, რომელიც მიწათმოქმედების ინსტიტუტს ჰქონდა და მე უშუალოდ ბოსტნეული ბაღჩეული კულტურების კურატორი გახლდით და თუ რამე მასალა არის ასე ვთქვათ შეკუწწებულია მართლა ჩემს მიერ ეს და ეს ყველაფერი გადაეცა ჯერ კიდევ ცხონებული ბენდუკიძის დროს აგრარულ უნივერსიტეტს, რომელიც სხვა არის ამ ვერ გეტყვით ახლა მე. ან ძალიან საინტერესოა ხო, ამაზე ლაბარაკ და ბატონ ფრიდონ, მოდით ახლა და გავწერნათო თქვენც იქნებ მეჩოთ. აი ხახვის სადაც თესიათ, უთესიათ, იქ რა შეიძლება დაითესოს? სადაც ოხრახუში, სადაც კინძია. აი ეს კულტურა და მონაცვლეობა როგორ იქნება? შერეულ მეურნეობებში, არ დიდ მეურნეობებში. კი, ნუ საერთოდ კულტურების მორიგება, ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ დადებით მოსავალი მიიღოთ. არსებობს სხვადასხვა კულტურები. შეიძლება ზოგიერთი კულტურა იტანს ერთ ადგილზე მოვლა მოყვანას, მაგალითად სიმინდი, ეს ტიპიური მონოკულტურად, მაგრამ ნიადაგს აფუჭებს. შეიძლება თავისთავად. შეიძლება ეგუება ეს კულტურა, მაგრამ სიმინდისაც კარგია რომ შეუცვალოთ. მაგრამ ბოსტნეული კულტურებში ა განსხვავებული სურათი გვაქვს, იმიტომ რომ ბოსტნეული კულტურებისთვის არის აუცილებელი რომ ფაქტურად შეუცვალოთ კულტურა. ანუ ავიღოთ იგივე ტიპიური ხახვი, ხო, რომელიც მოუყავდა ჩვენ ერთზელსაც, ეს შეიძლება მომავალში შეუცვალოთ. იგივე პარკოსანი კულტურებით, იგივე მარცვლეული კულტურებით, ეს საუკეთესოა იმისათვის, კარტოფილით, იმისათვის რომ კარგი მოსავალი მივიღოთ. საერთოდ ხახვის შემთხვევაში უკეთესია რომ რამოდენიმე წელიწად, დაახლოებით 3 წელი, ნუ ზოგი ამბობს 5 წელი
მეცნიერი არ უნდა დაბრუნდეს იმ ადგილზე, სადაც ის ფაქტიურად მოუყავდა. Ну, ამას 3 წლის განმავლობაში უნდა შევცვალოთ ხახვის ფაქტიურად უკეთესი. Არა, დავუშვათ ახრო უკეთესა, მომავალ 5 წლის განმავლობაში ამ ადგილს არ უნდა დაუბრუნდეს, ანუ. აა, მცირე 3 მაინც უნდა იყოს 5 წელი, თუმცა ამას ფაქტიურად ბევრი ამ საზრებას არ ეთანხმება, ნუ არ ეთანხმება და არაკეთებს იმის გამო არაკამის საშუალება, იმიტომ ნიადაგი ფართობი უნდა კონდეს ამისათვის, იმდენი რომ შეძლო სხვადასხვა კულტურების ჩართვა, მაგრამ აუცილებელია. თუ მეორე მესამე წელს დავაბრუნებ ამ კულტურას, ამისათვის ჩვენ მოგვიწევს უფრო გაძლიერებული, ესე იგი, გეგმების საშუალებების გამოყენება იმისათვის, რომ ვებრძოლოთ მავნებელ დაავადებებს. აქ ნიადაგის სტრუქტურის გარდა მნიშვნელოვანია, რომ როცა ეს კულტურა უკვე ახლო პერიოდში ითესება იმ ადგილზე, ამ დროს მავნებლების და დაავადებების ფონი არის მაღალი. ამიტომ იქ აუცილებელია, რომ იმერული საშუალებებით ზემოქმედება გავაქტიუროთ. ეს კიდევ თავისთავად ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამიტომ ვისაც მეტი ნაკვეთი აქვს საშუალება, უკეთესია რომ რაც უფრო, ესე იგი, წელი რა ხანძლიობა ამ წელიწადის გავახანძლიოთ. 3 წელი იქნება, 4 თუ 5 წელი, რაც უფრო დიდი იქნება ეს წლოვანება, მით რო უკეთესია რომ არ დაუბრუნდეს იმ მაგრამ იმ არაქნას, ვისაც საკარმი დამოში პატარა ის ადგილი აქვს და აი ქავდენად, ვისაც პატარა აქვს აგარაკს, მაგათი მე ძალიან ბევრი ვნახე წნეთში, მუხა წყაროში აქ უკვე იქ. აი იცით რა, აი თეზავს იმდენ რა იმ ახალი მწვანე ხახვი უნდა რომ მოიყვანოს, რომელიც ძალიან კარგია. აი მწვანე ხახვის შემთხვევაში როგორია მოდის? აი ხო შეიძლება თუ არა, რომ სადაც მწვანე ხახვის შემთხვევაშიც უნდა 3 წელი არ დაირგო, 1 წელი მარტო კარგი? აა, აი მასაც ოხრახუში თესია, სადაც კინძი თესია. ოხრახუში სადაც ორწლიანი კულტურა, ანუ ხო, პირველ წელს თუ ღეროფოთოლს გვაძლევს, მეორე წელს იძლევა მერე ის სადაც ხო? კინძიც მეგონი ხო? არა, კინძი ერთწლიანია, კინძი ისე მალე აყვავდებოდა და ეს გვაძლევს რომ ძალიან მალე. ხო, მაგრამ იმას უნდა რაღაცნაირად შეუწყოთ ხელი, რომ კი ბატონო, ეს ოხრახუში დარჩება თავის ადგილას, მაგრამ იგივე ხახვი იმ ადგილას ნუ გადავთესოთ რაღაც საერთოდ შევეცადოთ, რომ ცოტა მაინც გადავანაცვლოთ და და ეს ხოთ შორს მანამ კარტოფილს დავთესავთ, მწვანე ხახვის დათესვა, მე მგონი უფრო ძალიან კარგი იქნება მავნებლების საწინააღმდეგო. სალათების ნაირსახეობა, რომელიც მართლა ძალიან კარგია, კი ბატონო, შეგვიძლია ბოლო, კი თვის ბოლო, კი ერთი თვის განმავლობაში. აი, ხოთა შორს გააბატონო ბარბარე, ძალიან კარგი არის, რომ მწვანე ხახვი ნაბულაკარზე დაითესოს, დიახ, იმიტომ რომ აი ეს ბოლო კი მაინც ერთხელა ისე რომ ეს კარგად რიხლენი ასე, ანუ აფხიერებული ნიადაგია და ხახვისთვის ზუსტად ეს ძალიან გავიდა. ნიური? ნიური უკვე დარგული უნდა იყოს ნიური, თორე მე ადრე მახსოვს რომ ბებიაჩემ ნიური გაიპარა. ეს ადრე ნიური? არა, არა, უკვე ნიური, რომელიც ჩვეულებრივად აი ახლა შემოდგომაზე ზამთარში უნდა დაიწყოს. ზამთარში, ზამთარში, კი ბატონო, ნოემბრის თვეში უნდა დაიწყოს. ხო, და თქვენია ისაო გიორგო ბასო ჩაასწარიო ნიურის დარგვა და მარიამობას ამოასწარიო. მარიამობამდე აიღო. სხვადასხვა ეს თუ მივაქცეთ ამას ყურადღებას, მართლა ამართლებს და თუ მე დაგჭირ ნიური და მე იღებ რაღაცა იჭია რაღაცა ისა, მაინც აქვს რაღაცა ესეთ ნიუანსები, რაც არის ასე. მარიამობა ამოხებაჭები გალის დაწუნაც ჯობია, კარგია და გაშროვა. კი, მაგრამ ეხლა ნიური უკვე უნდა იყოს დარგული. და ახალ ნიური ამოვა და სამომდ გვექნება ახალი. ვიცი რომ თქვენ ძალიან გეყვართ ნიური. მე ძალიან ძალიან ჩემი წამალია. ძალიან დიდი მაგრამ შორის ნიური ყოველს წამალია, იმიტომ რომ ფიტონციც შეიცავს იგივე ხახვი, იგივე ნიური და მეგობარი მცენარები რო თქვით გალბატონ ბარბარე თქვენ გეთანხმებით ამაში რომ აი ნიურის და ხახვის გვერდზე სხვა ესე იგი იგივე ბოსტნეული იქნება თუ დავშვათ იგივე ისა რა ქვია პარკოსანი კულტურები კულტურები ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ისეთ იმას გამოყოფს, ხო, ექიმივით არის, ანუ უწამლებს რა. იგივე მანიპულ დაავადების მიმართ. ძალიან დიდი მადლობა, საათობით შეგვიძლია ამ თემაზე ვისაუბროთ, მაგრამ ჩვენი დრო ამოიწურა. გაბატონ ნატო კაკაბაძე, სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევით ცენტრის ერთწლოვანი კულტურების კვლევის ლა დეპარტამენტის უფროსი და ბატონი ფრიდონ სანაია, იგივე სამეცნიერო ცენტრისა და დეპარტამენტის უფროსი სპეციალისტი იყვნენ ჩვენი სტუდიაში. გაცემაზე მუშაობდა ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი, ხმის რეჟისორი ინგა გორგენაძე. მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე.
ფერმერის საათი.